ვებგვერდზე ორიენტაციის გაიოლების მიზნით წარმოგიდგენთ მოკლე ვიდეოინსტრუქციას. ვებგვერდზე წარმოდგენილი მასალების გასაცნობად აირჩიეთ განყოფილება პროექტი. ჩამოტვირთული გვერდის მარჯვენა მხარეს თქვენ დაგხვდებათ სქემატურად გამოსახული კაკის რუკა, რომელიც ფერადი ფრაგმენტებით არის დაყოფილი. ხოლო მარცხენა მხარეს წარმოდგენილია ტექსტი იმის შესახებ, რაც გამოსახულია მარჯვენა ვიზუალურ მასალაში. კურსორის ნებისმიერ ფერად ფრაგმენტზე მიტანით გამოჩნდება ამ დასახლების სახელწოდება, ხოლო მასზე დაწყაპებით გადახვალთ გვერდზე, რომელზეც ჩამოიტვირთება ამ დასახლების შესახებ აუდიო, ფოტო, ვიდეო, კარტოგრაფიული, სქემატური მასალები. მარცხენა დაფაზე კი ტექსტის სახით არის წარმოდგენილი ინფორმაცია ტოპონიმებისა თუ გვარების შესახებ. თუ თქვენ გაქვთ სურვილი, შეგიძლიათ მოგვაწოდოთ ინფორმაცია თქვენს ხელთ არსებული მასალის შესახებ ელექტრონული ფოსტის მისამართზე. გისურვებთ სასიამოვნო მოგზაურობას წინამდებარე საინტერესო ვებგვერდზე.